Simboluria საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის გამოცხადება 9 აპრილს, ვინაიდან ამ დღეს გადაწყდა საქართველოს ბედი. 9 აპრილის წამებულთა სულები დაგვცქერიან ჩვენ და ხარობენ ზეციურ ნათელში, რამე თუ აღსრულდა ნება მათი, აღსრულდა ნება ქართველი ერისა, გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს. Și არის istoriei გაყალბება უკვე აცრეულობია, როდესაც 9 აპრილი, როგორც გამარჯვების დღე, კი არ დღესასწაულება, არამედ როგორც გლოვის დღე. Რა თქმა უნდა, 9 აპრილს შეეწირნენ ახალგაზრდები და პრეზიდენტმა გამსახურდიან, სწორედ 9 აპრილს იმიტომ გამოაცხადა დამოუკიდებლობის დღე, რომ მათ მიუძღვნა ეს დამოუკიდებლობა და თქვა კიდევაც თავის განცხადებაში, რომ მათი სულები ხარობენ ზეციურ ნათობშიო. Da, მე მინდა რომ რა თქმა უნდა ჩვენ უნდა გავიხსენოთ ის ადამიანები, რომლის სისხლზეც მოიპოვეთ ჩვენ დამოუკიდებლობა, ის ჩვენი ბწყინვალე გოგო ბიჭები, მაგრამ ისინი წარმოვაჩენ სიტუაციას, რომ ეს გლოვის დღე იყო 9 აპრილი. Ყველა ბრძოლაში იღუპებოდა ადამიანები, დიდგორის ბრძოლაში ათასობით ადამიანი დაიღუპა, ბასიანის, რა ვიცი, შამქორის, ყველა ბრძოლაში იღუპებოდა ადამიანები, მაგრამ დიდგორის ბრძოლას ჩვენ დღესასწაულობთ არა იმით, რომ ეს არის რაღაც გლოვის დღე, რომ იქ ადამიანები დაიღუპნენ, არამედ გამარჯვების დღე. Ამიტომ ეს ცრემნარევი სიხარულია, ცრემნარევი სიხარულის დღე არის და თან კიდევ გასაოცარი ის არის, რომ საქართველოს კონსტიტუციაში პირდაპირ წერია, რომ აი ამ 1991 წლის 9 აპრილის დამოუკიდებლობას ეფუძნება, 31 მარტის რეფერენდუმს ეფუძნება ჩვენი დამოუკიდებლობა და ჩვენ დღესასწაულობთ 26 მაისს. Ეს 26 მაისი, რა თქმა უნდა, აღვნიშნოთ ჩვენ, მაგრამ რაზეც ეფუძნება ჩვენი სახელმწიფო, ანუ ეს 9 აპრილი, როდესაც გამოცხადა დამოუკიდებლობა, სათანადოდ უნდა აღინიშნოს. Manamde ეს იმიტომ არ ხდებოდა, რომ გასაგებია ერთი ადამიანის ზიზღის გამო, გასაგებია, რომ ზვიად გამსახურდიას მიმართ იყო ნეგატიური დამოკიდებულება იმ ადამიანების მხრიდან, რომლებმაც მიიღეს მონაწილეობა მის ლიკვიდაციაში, მაგრამ ეხა ხო შეიცვალა ყველაფერი. Ამიტომ მე მინდა ამ ხელისუფლებას მივმართო. Ჩვენ უნდა ვიდღესასწაულოთ 9 აპრილს, როგორც გამარჯვების დღე და დამოუკიდებლობის დღე. Რა თქმა უნდა, ახლა ვერ ვიზეიმებთ ისე, როგორც საჭირო, ამიტომ კორონავირუსია ქვეყანაში, მაგრამ იმის დეკლარირება მაინც უნდა მოუხდენო. სამარცხვინო ქართულ მედიას კიდევ ვეტყვი. 21-25 წუთზე, რო გაუშვებთ 20-30 წამიან სინქრონს,
an ertsutian siujet, arak tsxveniat ma interesebs. Ese gi McCainis dabadebis dres da Bastilis aghebas upro met dros da utmobt, vidre sakartvelos damoukidebobis gamotsxadebas da referendumsdas viad gamsakhurdias dabadebis dres. Ეს არის სირცხვილი და იგივე იმ ლუსტრაციის გაგრძელება, რომელიც ლუსტრაციასაც ჩვენ ხედავთ მაგალითად ეკლესიის წრებისა, ამიტომ მინდა რომ ვინაიდან 9 აპრილი მოდის, უთხრა ხელისუფლებას. Ეს არის გამარჯვების დღე.